გამოცხადეს მორატორიუმი ადამიანების საცხოვრებლიდან გამოსახლებაზე. Ამ ინიციატივით სამოქალაქო საზოგადოება გუშინ კეკელიძის ქუჩაზე განვითარებული მოვლენების შემდეგ გამოდის. ინიციატივის ავტორები პროცესების გადავადებას იქამდე ითხოვენ, ვიდრე საკანონმდებლო ცვლილებები არ განხორციელდება. Მათი თქმით, პარლამენტმა უნდა მიიღოს აქტი, რითაც მორატორიუმი გამოცხადდება მანამდე კი უახლოეს დღეებში დაგეგმილ გამოსახლებებსაც გააპროტესტებენ. საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვს ოპოზიციაც და ქართულ ოცნებას 2012 წელს ხალხისთვის მიცემულ დაპირებას ახსენებენ. Მე მახსოვს ქართულ ოცნება, როდესაც წინა საარჩევნო კამპანიაში იყო 2012 წელს, ის პირდებოდა მოსახლეობას, მათ შორის ამ გამოსახლებებთან დაკავშირებით ისეთ ადეკვატურ სამართლებრივ ცვლილებას, რომელიც მოქალაქეებს ასეთ მდგომარეობაში არ ჩააგდებდა. 11 წლის თავზე უმძიმესი ფაქტი იყო ის, რაც ყველამ ერთად კეკელიძის ქუჩაზე ვნახეთ. შესაბამისი დარგის სპეციალისტები, სამოქალაქო სექტორიდან იურისტები საუბრობენ კანონმდებლობის ცვლილების აუცილებლობაზე, იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ზამთარში, როდესაც ერთადერთი საცხოვრისიდან ადამიანს ამ ფორმით აგდებენ, ეს არის უმნიშვნელოვანესი გამოწვევა ამ ოჯახებისთვის და მთლიანად, როდესაც საუბრობთ არა მხოლოდ საბანკო სისხლის პროცენტზე თუ კერძო მევახშეებზე, უნდა იყოს მოქალაქე დაცული კანონმდებლობით, მათ შორის ერთადერთ საცხოვრისთან დაკავშირებით. გუში, რასაც მე ვუყურებდი, პირადად ჩემთვის, აი ზუსტად ემოციურად, ჩემთვის ეს პროცესი ასოცირდებოდა ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ნაცმოძრაობის რეჟიმი, მათ შორის გამოსახლებებს, რა მეთოდებით აწარმოებდა, როგორც ექცეოდა ნაცმოძრაობა თავის მოქალაქეებს, აი ზუსტად იგივე ხდებოდა გუშინ კეკელიძის ქუჩაზე. Ეხა მორალურ ნაწილზე რო გავაგრძელოთ საუბარი, ქვეყანაში სადაც კანონის უზენაესობა დგას ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და ქვეყანაში სადაც ელიტური კორუფცია და სისტემური პოლიტიკური კორუფცია ხვავის, რომელიც სხვათა შორის ბიზნესმენებმა დაადასტურა თავის 30 დეკემბრის სიტყვაში, ასეთი ქვეყნის ხელისუფლებას მორალური უფლება არ გააჩნია მსგავს ტიპის გადაწყვეტილებებზე. საქართველოში საპროცედო განაკვეთები არის არაადამიანურად მაღალი, უსამართლოდ მაღალი. Ეს არის გამოწვეული საბანკო ოლიგარქით. 2012 წლიდან ბანკების მოგება გაიზარდა 18-ჯერ. არაფერი 18-ჯერ არ გაზრდილა არც პენსია, არც ხელფასი, არც ადამიანების შემოსავალი. 2.500.000.000 ლარის მოგება მიიღეს ბანკებმა და ეს არის პროცენტულად კაპიტალთან შედარებით 33%, რაც არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. ეს არის ოლიგარქიული მართველობის ფორმის შედეგი. გამოსავალი არის საბანკო სექტორში კონკურენცია, დაბალი საპროცენტო განაკვეთები, ევროკავშირში გაწევრიანება, რაც ნიშნავს საპროცენტო განაკვეთების სამჯერ შემცირებას. Ისევ და ისევ შეგახსენებთ, რომ ქართულ მოოცნებამ შემოიტანა სასამართლოს კომპონენტი და რეფორმინდა ეს პროცესი და უფრო გახდა ის ჰუმანური, თუმცა როგორც ჩანს პროცესიდან გამომდინარე, იმ ძიმესურათიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ნახეთ ამ დღეების განმავლობაში, როგორც ჩანს საკმარისი არ არის. Და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად არ გჭირდება ჩვენ არასამთავრობოების და არავის მითითება იმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათ არასდროს არ ადარდებდათ ნაციონალური მოძრაობის დროს ეს პროცესი და იმ ათასობით გამოსახლებების ვიდეო კადრები, რომელიც ყველა თქვენთაგან აქვს ნანახი. შესაბამისად, ჩვენ რაც საჭირო არის, რა თქმა უნდა, ადაპტაციას გაუკეთებთ კანონმდებლობას და რეგულაციებს ამ პროცესთან მიმართებაში.